მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ Food Forge-ის, მე ვარ ნუცა კომპანიანი. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ პერიოდულად გაგახალისოთ ხოლმე საინტერესო სტუმრებით, პრინციპში ჩვენი თავიც გავიხალისოთ და შემოგთავაზოთ, გაგაცნოთ ისეთი ადამიანები, რომლებიც გაგვიზიარებენ საინტერესო კერძებს, ჯანსაღი პროდუქტებისგან მომზადებულ კერძებს და ზოგადად სტიმულები იქნებიან ჩვენთვის, რომ ერთგვარი სტიმული იქნება, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი დავკავდეთ. იმიტომ ვამბობ მე ახლა სტიმულს, რომ აი როდესაც ჩემი სტუმრის ვიდეოებს ან ფოტოებს უყურებ ხოლმე, ნამდვილად სტიმული არის, რომ მეც ვივარჯიშო, ჯანსაღად ვიკვებო, ანუ მოკლედ გადავალ უკვე და გაგაცნობ ნინი კუშკა, იგივე ნინი არის გამარჯობა, სტუმარი კი არა, პრინციპში მასპინძელი უფრო სწორი იქნება, ის არის ფიტნეს ინსტრუქტორი და უნდა აღნიშნო, რომ უკვე მერვე თვეში, კი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ის აქტიურად ვარჯიშობს და რა თქმა უნდა, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ჯანსაღ კვებას. აუცილებლად. მე მაინტერესებს, როგორ ახერხებ და ზოგადად აი ბოლო 8 თვეში თუ შეიცვალა, განსაკუთრებით დაუთმე ამას ყურადღება თუ სულ ასე იყავი. ჩემი ჯანსაღი ცხოვრების წესთან მეგობრობა დაიწყო რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 6 წლის წინ, როცა ძალიან მომიმატა წონაში და მე გადავწყვიტე, რომ არ მომწონა ჩემი თავი ესე და მაშინ მივედი დარბაზ, ფიტნეს დარბაზში, როცა ვარჯიშ დავიწყე მაშინ. თავიდან პირველ ეტაპზე მეგონა, რომ სწორი კვება და დიეტა იყო ის, რომ გამოსავალი და დიეტა მეგონა ის, რომ უნდა მე შემშილა და უცხოვაც, ყველა ეგრე იწყებს და რაღაც პერიოდის მერე მივხვდი, რომ რეალურად შემშილი არ არის გამოსავალი, გამოსავალი არის სწორად დაალაგებული საკვები. დღის გამოშავად სულად უნდა მივიღოთ ნახშირწყლები, ვიტამინები, მინერალები, ცილები და ცხიმები. ბალანსი, ანუ რეალურად ყველაფერი უნდა მივიღოთ. რაცაც ბუნება გვაძლევს. უკვე ამის მერე გადავედი, ნელ-ნელა დავიწყე უკვე ამის შესწავლა, გავიარე რა სხვა კურსები, გავხდი მე ფიტნეს ინსტრუქტორიც. და მივხვდი, რომ ბალანსი არის მთავარი. ზოგადად თუ ხვდებიან, რომ მაგალითად ადამიანები, რომლებიც ჩვენ მოგმართავენ, რომ მარტო ვარჯიში არ არის გამოსავალი, ან პირიქით მარტო ყובה და აი ორივე თანხოდრაში უნდა იყოს. ეს რამდენად გაიაზრა ჩვენ მასაც გაგა. ის რაღარ არის, რა თქმა უნდა, 5 წლის ან 6 წლის მე როცა დავიწყე, მაშინ სულ სხვანაირად იყო და ეხა ნელ-ნელა უფრო და უფრო ვითარდება და იაზრებს ადამიანები და საზოგადოება იაზრებს ამას, რომ ბევრი რამე არის სულ სხვანაირად, ვიდრე 6 წლის წინ გვეგონა, მაგრამ მაინც მიწევს, რომ ავხსნა, კი ანუ დღეს მოგიმზადებთ ბოსტნეულის ნაგეცებს, კი ანუ გამოვიყენებ ბროკოლს, გამოვიყენებ ყველს, ორნაირი ყველი გაქვს, ორნაირი ყველი მაქვს, კი. ყველი რეალურად თქვენი გემოვნებით შეგიძლიათ შეარჩიათ, არ არის რაღაც განსაკუთრებული აუცილებელი, რომ რომელიმე კონკრეტული ყველი იყოს. გამოვიყენებ საფანელს, მუხუდოს მარცვლებს, რომელიც წინასწარ არის, ანუ ეხ ეს არის მოხარშული და გამზადებული უკვე და გამოიყენებ სტაფილოს და კვერცხს იმისთვის, რომ ეს ყველაფერი კარგად შეიქმნას. ძალიან მაინტერესებს ერთობლიობაში უკვე რა გამო, მოდი დავიწყოთ, ხო? დავიწყებ პირველ რიგში დავიწყებ სტაფილოს გახერხვით. ანუ ორნაირად შეგვიძლია გავაკეთოთ. მე გამოვიყენებ წვრილ სახეხს, მაგრამ შესაძლებელია ასე ეგეც წოდებულ ჩოფერშიც ამ ყველაფრის ერთად მოთავსება, კი. ვისაც როგორ ურჩევნია, მე ძირითადად მაინც სახეხს ვიყენებ, ხო? რაც შეიძლება წვრილად უნდა გაიხეხოს, ანუ ყველაზე პატარა შეგიძლია ავარჩიოთ, ან აი ამის შემდეგი, აი ეს ვარიანტი. ანუ სხვილი არ უნდა იყოს. სხვილი არ უნდა იყოს, უნდა იყოს რაც შეიძლება წვრილი. ბოსტნეულის ნაგეცების პლუსი ის არის, რომ რეალურად ვიზუალურად შეხედავ გავს ისეთ დაბრაწულ გემრიელს კერძს, გემრიელს არის, მაგრამ აი ბავშვების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ბავშვები ძალიან ცოტა ბოსტნეულს იყენებენ. არ უყვართ და ამისი შეიძლება, რომ ცოტა ვაჭამოთ. კი, მე მაინტერესებს აი ანუ ის ბავშვებს რაღაცა გადავედით, ან მიიჩნევა, რომ ბავშვებს ნაკვება, ანუ მუცმოთ ყოფნის პერიოდში აუცილებლად, კი. აი ეს პერიოდში რაიმე შეცვალია, აი გამოაკელი შენი კვების რაციონს ან დაუმატე. იცი როგორ არის, საერთოდ როგორც თქვი, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ჯანსაღად ვიკვება ყოველთვის. და მაქვს პრინციპი 80-20, ანუ 80% ჭამ
ჯანსაღად კვირის განმავლობაში და 20% ცოტა ლაპარაკ. ეს არის ძალიან ისეთ მიღებული პრინციპი, ჩემო სწავლებსაც ისაც ვავარჯიშებ იგივეს ურჩევ, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი რომ გაიგიჟოთ. აი და მთელი კვირა იყო რაღაც ერთ კონკრეტულ ასე ხო ჯანსაღად, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური მომენტიც არის და აუცილებლად წევდა. ხო, წარმოგიდგენთ, მე ვამბობ ხოლმე, ჩვენ შეუგნებით ჩვენს მიგავს. ეს აუცილებლად არის. ვერაცდებით ან 21 საუკუნეში. აუცილებლად პრინციპი არის ძალიან საინტერესო. ამ პრინციპით ვიყავი ყოველთვის. რაც გავიგე რომ სუათონ პრინციპი იგივენაირად ვაკობრალოთ ვთქვით რომ აი ზოგჯერ იყო ხომ არა ძალიან მეც გინდება რომ აი რაღაცა ძალიან ჯანქებსაც ჭამდი 20%-ში და ეხა მაქსიმალურად ვთქვით რომ ეს ამავიღო რა უფრო მაინც ბოსტნა უფრო მეტად ვთქვით რომ ბუნება რა პროდუქტად მაძლევს იმ პროდუქტებს ვიყო სტაფი უკვე გახეხილია და ახლა გადავალთ ყველის გახეხვას. ყველიც უნდა გახეხოთ. ანუ ეს ყველი გემოვნებით რაოდენობა, ანუ საერთოდ ყველს ვაკეთებთ გემოვნებით, იმიტომ რომ ყველი, ვთქვათ, ბოსტნეულთან ერთად ძალიან ბევრი თუ მოგვია, უფრო ყველისკენ წაიღებს და იმიტომაც საშუალო ისნა დავიჭიროთ. მაგრამ ეს ძალიან უყვარს ყველი, შეიძლება პირიქით გააკეთოს. პირიქით მეტი გავაკეთოთ. შეიძლება. ახლა ვიდოდ მეორე სახეობის ყველს. ეს შეიძლება რომ ერთი სახეობის განსხვავება. შეიძლება, ანუ რეალურად ჩვენ ასე გიყვარს როგორც მე ესე ვაკეთებ. თორე არ ყველს არანაირ მნიშვნელობა აქვს რომელს დავუმატოთ შეგიძლიათ. ქართული ყველი გავუკეთოთ შეგიძლიათ. არა ქართული. არ აქვს მნიშვნელობა. ა მე მგონი რომ აი სულ გუნიც მოუხდება და შეიძლება ცოტა უფრო ხმელი ყველი აურიოთ ერთმანეთში, ანუ ხმელი და შედარებით რბილი ყველი. შეიძლება. ნებისმიერი ვარიანტი გამოვიყენებთ. ყველი და სტაფი უკვე გავხეხე, გადავალ ხა ბროკოლზე. ბროკოლი შეგვიძლია წვრილად დავჭრათ და არ არის აუცილებელი ეს ყურძების გამოყენება, ხოლო თავებით საკვარისია. მაგრამ ცოტა ყურძების შეყარა. კარგი, მივხედოთ ბროკოლს. გადავედით ბროკოლის დაჭრას. როგორც უკვე გითხარით, შეგიძლიათ რომ ეს ყველაფერი უბრალოდ ისე მარტივად ჩოფერში ამ ბლენდერში. მიგუშკა, იცი რა მაინტერესებს? კვება გასაგებია, როგორც იკვებები და ახლა მაინტერესებს ვარჯიში. ვარჯიში. ვარჯიში რომელსაც არ დაგინებებია თავი. უბრალოდ შეიცვალა, ხო, ალბათ. იცი რა არის? წესებიც შეცვლაზე მეტად შეცვლა დღეების რაოდენობა. ანუ ვარჯიშობ დაახლოებით 6 დღე კვირაში და კვირაში 6 დღიდან ჩამოვედი 3 დღეზე, რაც ჩემთვის ძალიან ცოტა, მაგრამ ნუ ენერგიის ამბავიც არის, რომ ენერგიაზე უფრო ნაკლები ენერგია მაქვს, დამტმირჩავნია, რომ სხვა რაღაცებში დავხარჯო. მაგრამ შეიცვალა წესები იმ ხრივ, რომ არსებობს ორსულობის მოსამზადებელი ვარჯიშები, ამშობიერების მოსამზადებელი ვარჯიშები, რომელიც აუცილებლად უნდა შეასრულდეს, თუ ვარჯიშობს ადამიანი, აუცილებლად უნდა შეასრულოს ისიც. ამიტომ ჩემი ვარჯიშის რუტინა ცოტა მაგ ხრივ შეიცვალა, რომ რაღაც ვარჯიშები დაემატა, რომელიც არის სპეციალურად მიმართული იმისთვის, რომ უფრო მარტივი იყოს მშობიერების პროცესი, ხო? და ორგანიზმი ნუ სულ მთელი სხეული უნდა კარგად იყოს გაწელილი. თუ რაღაც ვარჯიშები არაც დავამატე, მაგრამ ის რა ამოვიღე რამე ან ძიმებს არ ვაკეთებ არც. ჩაულებრივია და ვაგრძელებ რაც სხეული ან მომზადებული და რაც ადამიანი არის მზად იმისთვის, რომ ივარჯი მანამდეც ვარჯიშობ და მე ჩაულებრივად შეიძლება ორგანიზმს რომ ასე გააგრძელოს ვარჯიში. კი, ეგრე არის, რომ თუ ადამიანი ვარჯიშობდა და მზად იყო მისი სხეული, ჩაულებრივად გრძელდება ვარჯიში. ჩეში პატარ-პატარა ცვლილებებია. აი ამას ვამბობდი ხალხში რომ სტიმულს მაძლევს თქო და მე მგონი რომ თქვენც მოგცეთ სტიმულს რომ რაღაცები შეცვალოთ. ესე იგი ბუსტნეული, ბროკოლი, სტაფილო და ყველი გახეხილი უკვე არეული არის. ახლა შემდეგ დავამატებ საფანელს. საფანელი შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი პურისგან გამზადებული საფანელი შეგვიძლია გამოიყენოთ. ერთ-ერთი პურის შემთხვევაში და საერთოდ ცომეულის შემთხვევაში ყოველთვის უნდა დააკვირდეთ იმას, აქვს თუ არა პურს დაბადებული შაქარი. ანუ რეალურად ყველას გონია, რომ საფუარი არის ძალიან დიდი პრობლემა და საფუარზე დიდი პრობლემა არის შაქარი, რომელიც არის დამატებული. და მაგას აუცილებლად მომიაქციოთ მაგას ყურადღება. აი მარტო ის რომ საფუარო არ ნიშნავს, რომ არ გაგვასუქებს. კარგია. ხო, და კარგია. ხო, თავი არის რომ იყოს
დამატებული, არ იყოს დამატებული შაქარი. შემდეგი გვაქვს უკვე მუხუდო, რომელიც მინდა რომ ძალიან წვრილად იყოს და ამიტომ ეს დაჭყლეტვით ისეთი წვრილი არ გამოდის, ამიტომ ბლენდერი. ამ შემთხვევაში გამოვიყენა ბლენდერს. და უკვე ეს ჩვენ მაქსიმალურად წვრილად და ბლენდერებულ ან ჩოფერში გატარებულ მუხუდოსაც დავუმატოთ ჩვენს ამის მერე უკვე ძალიან კარგად ვნაურიათ ყველაფერი ერთმანეთში. რაღაცა ფერიც კი მომწონს, ისეთი ჯანსაღი და ფერადი. ეგ არის, რომ რატომღაც ყველას გონია, რომ ჯანსაღი კვება არის, რაღაცა უფერული, უგემო საკვები და რეალურად არ არის. რეალურად რაც უფრო ჯანსაღია, მით უფრო ესეთი გემრიელ ცისარტყელის ფერები უნდა იყოს წესით საკვები. კი, ეს ხოთაშერის ბავშვებსაც ძალიან მოსწონთ, იცი, როდესაც მრავალფეროვანი ინგრედიენტებია და თვითონ ცნობენ უკვე რა იქნება კონი. არა, ხო, რასაც მიაჩო ალბათ მაინც ეგეც არის. ინდეცალი. უბრალოდ მე სულ ამბობ ხოლმე, რომ აი შეიძლება გაიწოლოს, რომ ეცადე ხოლმე, რომ მომზადების პროცესში ჩავთოთ ბავშვები, იმიტომ რომ ანუ ინგრედიენტები იციან, უკვე სანამ აერევა საჭმელს ცნობენ რა, ანუ ზუსტად იციან, რომ მე ახლა ამას აქვს ეს ბროკოლი, ეს ყველი, ეს ტაფილო. და შესაძლოა რომელიმე ინგრედიენტი არ მოსწონდეთ და თვითონვე გიკარნახონ, რომ აი ეს გამოაკელი რა, ანუ როცა იციან, რომ აი ბროკოლის გემო ან ტაფილოს, ან რომელიმე არ მოსწონთ, გეუბნებიან, რომ ის არ მოქნა. მე ძალიან მეცნება ხომ ეცილაზე, აი ბავშვებს სიტყვაზე ბროკოლი მე ძალიან მიყვარს, ძალიან მიყვარს და ხშირად ვიყენებ ხა და ძალიან ბევრი მშობელი არის, რომ ეს ბავშვს დაუდებენ ამ საჭმელს და თვითონ აი ფუ მე არ შევჭამდა, ანუ რეალურად შენ რასაც არ შეჭამდა, შენ რასაც აი ეს რეაქცია აქვს, რასაც დედა ჭამს. ხა, მაშინ რატო უნდა იმასკნა, რატო ვერ დააცალე? ოჯახი უნდა გადავიდეს და ნავაში ზუსტად ეგა. ყველაფერი იქნება კარგად. უკვე აი ამ მასას მომატებ კვერცხს და მარილს ცოტას და ცოტა წიწაკა ეპილსტი. კვერცხი იმისთვის, რომ შეიმარას. ბოლოს კვერცხი შესაძრავად. და ამას უკვე ხელით კარგად თავშეო და კავშირებს. ხელით გამოვა უკეთესად. შეგიძლია ჩამეყარო მარილი და ცოტა მარილი და ცოტა პირველი. ხა, მარილი დავიწყე. აჰა. აი მე. და ცოტა ცოტა. სუნანები სხვადასხვა შეგიძლიათ ცოტა ამატოთ. ხო. მარილი ხარ და ამატოთ ცოტა საკმაოდ. არა საკმაოდ. ეს არის ჩვენი მასა. ხა, მასა იმისთვის რა დავრეცოთ. ანუ მასამს გვაქვს, კი, და ეხლა გამამზადებ თვითონ ფორმებს მივცემ და უკვე გადავიტან დაფაზე. იმისთვის რომ ფორმა მივცეთ და არ მიიკრას, გამოვიყენებ ისევ საფანელს დაგუხმარება. აჰა. და რაც შეიძლება პატარა ესეთი პატარა ბურთები ავიღოთ. რა. რაც შეიძლება პატარა და ორივე მხრიდან საფანელში ისე კარგად ავაღოთ. მე გძნობ უკვე, რომ ძალიან გემრიელი იქნება. რაც უფრო ისეთია. პატარა უფრო გემრიელად იბრაძება და ამიტომაც. როგორც ძალიან ბევრ გარნირთან იქნება გემრიელი. კი. ერთ ვარიანტს დღესაც გავაკეთებ, სანამ ეს დაიბრაწება. ერთ პატარა სოუსის ვარიანტსაც შემოგთავაზებთ, რომ კიდევ უფრო გემრიელად მიგვიქცა. ზეთის მაგერად გამოვიყენებ სკანოლას, ფრეიზერს. კი. რომელიც არის 0 კალორიანი და სწორედ არ მიიწოვს. ხა, მთავარია, რომ არ მიიწოვს და ძალიან საინტერესოა. კარგი დაიბრაწება. კარგად ავა ჯღრიოთ და ესე კარგად მივასხათ.
ნაკეცებს გადავიტან პაპას. ერთი მხრიდანა დაიბრაწება, მერე უკვე შეგვიძლია ნამელა ამოვატრიალოთ. მეორე მხარეც რა. ჩვენივე დაიბრაწა. თან რაც მთავარია, არ შეგვეშინდება, იმიტომ რომ ყველა ინგრედიენტი არის ისეთი, რომელიც შეგვიძლია კვერცხის გარდა, რომ ასე ვთქვათ, ჩაცხლოდეთ მივიღოთ. კი, ამიტომაც ყველაფერი ისე არის დამუშავებული, რომ ეს კვერცხიც იმ დროში, რაც როც უკვე 5-10 წუთი რომ საკვარისია. არ არის აუცილებელი. მარტო მოსამზადებელია და არის ჯანსაღი რაც მთავარი. არ არის აუცილებელი, რომ ძალიან დიდხანს დავტოვოთ ტაპოზე. ნაგეცები მზად არის. ჩვენი ბრად გამოიყურება დაბრაწული. ისე გადმოვიღოთ თეფშზე. არ დაჭირდა ბევრი დრო, რაც მთავარია და რა თქმა უნდა არ მიიწვა. ფორმაც მშვენიერი გამოვიდა ეს კვერცხის დამსახურება. კი, ანუ კვერცხი აუცილებელია მაგისთვის, რომ შეიკრას კარგად და ის მე მგონია რომ სანამ გავსინჯა ესეთი სახრეშუნო გემრიელი საჭმელი იქნება. ნახოთ როგორი გამოვიდა დღეს. ესეთი გამოვიდა ჩვენი ნაკეცები. ჩვენი ვრად გამოიყურება. მაგრამ არ გავსინჯებ ჯერი. ვიცი რა საუსით უნდა მოამზადო. ერთად გავსინჯა. საუსით უნდა მოამზადო. ამისთვის გამოვიყენებ ბლენდერს. გამოვიყენებ წვანილებს. აჰა. წვანილები ამ შეულად პრინციპში ქვენაც გინდათ. შეიძლება ხახვის დამატებაც, ნიორის დამატებაც, ანუ რაც მწვანეა, ყველაფერი შეიძლება რომ დავამატოთ და გამოვიყენებ არაშანს. ჩემი არაშანი. ეს ჩვენ სოუსი ინგრედიენტები არაშანი, მარილი და მწვანილები ნებისმიერი, ანუ რაც მწვანეა, ყველაფერი შეგვიძლია. აურიოთ ახლა ეს ყველაფერი. ამას მოათავსებ ბლენდერში. დავამატებ. ცოტა მარილს, იმიტომ რომ თვითონ ნაგეცებსაც აქვს და არ არის აუცილებელი რომ ბევრი ქონდეს სოს და მარტივად ორად გავჭრი წვანილს და იმასაც მოვათავსებ. ის გარაშა. ამასაც. ეს კეთა ბლენდერდება და სოუსი. შენერი გემრიელი სოუსი გაქვა. ესეთ რა მაგარი ფერია. ვაიმე, რა მაგარი ფერია. ვიზუალურად ეთყობა, რომ არის ჯანსაღი თუ არა ჯანსაღი. ნახეთ როგორი ფერი არის და ესენი ოქროსფერი დაბრაწული წვანე ბროკოლები. უნდა დავაგემოვა. აუცილებლად. აბა, ნახეთ შიგნითაც როგორი კარგია, კარგად გამოიყურება. და ეს ფესფერი გავგიშდი, ესეთი ფერია. წვანე. აა, გამერე, ამ მართლა. შენიერი. შენიერი. კარგია თუ კარგი გამო. როგორ უხდება ზუსტად ეს საუსი? მოდი მეც გავსინჯა. აბა რა. დღეს როგორი ვარიანტი გამოვიდა. შენიერი. მაგრამ მართლა ძალიან გემრიელია. აი ძალიან. ძალიან მომწონს რომ ბროკოლები ისე უხდება. წვრილად ვერ გაჭრილი და არ არის ძალიან ძველი. ძალიან წვრილად. სანამ სულ შემომეჭამა და დავიმშვიდა მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი ჯანსაღი კერძი მოგვიმზადე. თან ძალიან მარტივად, თან არის ბავშვებისთვისაც, უფროსებისთვისაც. რაღაც კარგ ხასიათზე და განწყობაზე დამაკიდე მართლა, რომ სტიმულიც მომეცი, რომ რაღაცებს გადავხედო ჩემი ცხოვრების წესში მოკლედ. რა შეეხება ინგრედიენტებს, ზუსტ შემადგენლობას, რა თქმა უნდა, ნახავთ ქვემოთ ბმულზე და გადახვალთ ჩვენს ვებგვერდზე food4g. დროებით. დროებით.